კასპერსკის ლაბორატორიის მონაცემებით 2018 წელში მომხმარებელთა მეოთხედმა, ანუ 26.62%-მა განიცადა თავდასხმა ინტერნეტის მეშვეობით, მაშინ როცა ერთი წლით ადრე ეს მაჩვენებელი იყო დაახლოებით 23%, 22.93 მიასეთი. სტატისტიკა აჩვენებს, რომ საქართველოში ინტერნეტთავდასხმები გახშირებულია. ცალკე აღებული რიცხვები შესაძლოა შთაბეჭდილების შექმნისთვის არ იყოს ზუსტი. რამდენად საშიში ტენდენციის წინაშე ვართ, საკმარისი ალბათ ეს მონაცემები არ გახდება, ვიდრე სტუმარს უმასპინძლებ და ისევ კასპერსკის ლაბორატორიის მონაცემებზე დაყრდნობით რამდენიმე ქვეყნის სტატისტიკას უნდა ჩაგახედოთ. 2017 წელს მსოფლიოში ინტერნეტის მომხმარებელთა კომპიუტერების 29.4%-მა ერთხელ მაინც ჰქონდა შეხება ეგრეთ წოდებული malware-ის კლასის ვებ-თავდასხმაზე, ხოლო 2018 წელში ეს მაჩვენებელი გაიზარდა 30%-მდე, გადააჭარბა კიდეც მას. მაგალითად, ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში მომხმარებლებზე ვებზე თავდასხმების წილი გაიზარდა 2017-დან 2018-მდე 35.14%-დან 35.98%-მდე. სომხეთში კი ზრდის მაჩვენებელი კიდევ უფრო დიდია 32.91%-დან 36.57%-მდე. მასობრივი კიბერთავდასხმებით განსაკუთრებით ცნობილი იყო 2017 წელი. ვირუსი სახელწოდებით WannaCry ყველას ახსოვს ალბათ. კიბერთავდასხმების ნაკლებობით არც 2018-ში ვიყავით მშვიდად. ჰაკერებმა გასულ წელსაც დაამტკიცეს, რომ ზოგიერთი კომპანია კიბერთავდასხმის მიმართ ჯერ კიდევ უძლურია. მეტი დეტალი შეგვიძლია ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ იმ ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევაზე საუბარს, რომელიც თვითონ ჩვენგანს გვეხება 21 საუკუნეში. წლის ერთ-ერთი მასობრივი კიბერთავდასხმა იაპონურ კრიპტობირჟაზე განხორციელდა. ჰაკერებმა 530 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ნემქოინი მოიპარეს. ქოინჩეკმა ჰაკერების თავდასხმა მხოლოდ 8 საათის შემდეგ შეამჩნია. იაპონურმა კომპანიამ არასანქცირებული წვდომის გამოვლინის შემდეგ ვაჭრობა შეაჩერა. აღნიშნული კიბერთავდასხმით დაახლოებით 260,000 მომხმარებელი დაზარალდა. კომპანია კი საბოლოო ჯამში გაიყიდა. ჰაკერების მსხვერპლით თვითმფრინავების მწარმოებელი ბოინგიც გახდა. ბოინგის სისტემაზე კიბერთავდასხმა WannaCry-ის მსგავსი ვირუსით მოხდა. კომპანიის ცნობით ბოინგის კიბერუსაფრთხოების სისტემამ და თანამშრომლებმა წარმატებულად იმუშავეს და ვირუსმა ვერ შეძლო შეეჩერებინა ან დაეზიანებინა წარმოებისა და მიწოდებისთვის აუცილებელი პროგრამული უზრუნველყოფა. WannaCry-ის მიერ მიყენებულმა საერთაშორისო ზარალმა 1 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. T-Mobile-ზე კიბერთავდასხმამ კი ამავე წელს 2 მილიონზე მეტი მომხმარებელი დააზარალა. კომპანიის სერვერები ჰაკერებმა 20 აგვისტოს გადახეს და T-Mobile-ის 2 მილიონზე მეტ მომხმარებლის პერსონალური მონაცემები მოიპარეს. თავდასხმა სატელეკომუნიკაციო კომპანიის 77 მილიონი მომხმარებლის 3%-ზე ნაკლებს შეეხო. ჰაკერებმა პერსონალური მონაცემების მოპარვა სასტუმროების ქსელ მეოთხედმად შეძლეს. ამ შემთხვევაში მომხმარებლების რიცხვი დაახლოებით 500 მილიონი იყო. ჰაკერების ხელში ისეთი მონაცემები აღმოჩნდა, როგორებიცაა სახელი, გვარი, ტელეფონის და პასპორტის ნომერი, ასევე ელექტრონული პოსტის მისამართები და დაბადების თარიღები. ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ კომპანიის აქციებზე ფასი 5%-ით შემცირდა. და ბოლოს 2018 წლის დეკემბერში ცნობილი გახდა, რომ ჰაკერებმა ევროპელი დიპლომატების მიმოწერის მოპარვაც მოახერხეს. გზავნილებში საუბარია როგორც დონალდ ტრამპზე, ისე გლობალური ვაჭრობის საკითხებზე. ევროპის ოფიციალური პირები ამტკიცებდნენ, რომ მასშტაბური კიბერიერიშის შედეგად ჰაკერებმა საიდუმლო ინფორმაციაზე წვდომა მაინც ვერ მიიღეს. დავბრუნდით ახლა ისევ საქართველოში. კიბერუსაფრთხოების პრობლემა არც ჩვენ ქვეყანაშია ნაკლებად მნიშვნელოვანი. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ კიბერუსაფრთხოების ექსპერტთან ანდრო გოცირიძესთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო ანდრო, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად ზუსტად არის შესაძლებელი კიბერთავდასხმების აღრიცხვა, ის მონაცემები, რომელიც მე მოვიყვანე, რამდენად ზუსტი შეიძლება იყოს და რამდენად მასობრივი არის საქართველოში თქვენი ინფორმაციით კიბერთავდასხმები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. თემა ნამდვილად აქტუალურია. კიბერკრიმინალის ზრდა თავისთავად ცხადია არის მყარი ტენდენცია უკანასკნელი წლების და ამ თვალსაზრისით რიცხვები აბსოლუტურად რელევანტური და მართალია. რაც შეეხება აღრიცხვას, რომელიც თქვენ წამოჭერით, რა პრობლემას თქვენ წამოჭერით, ეს ნამდვილად არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული, რადგან როგორც სიუჟეტში ჩანდა, ასევე გვიჩვენებს ჩვეულებრივი მონაცემებიც, ხშირად გამოვლენა კიბერთავდასხმის ხდება წლების შემდგომ, ან შესაძლოა
შესაძლებელია საერთოდ არ გამოვლინდეს იმ პირობებში, სანამ მიმდინარეობს კიბერსპიონაჟი ან გადახვა. ერთია, როდესაც მიმდინარეობს მონაცემთა დაკარგვა და ამას ჩვენ გრძნობთ, ან როდესაც ქსელია ბლოკირებული, მაგრამ კიბერსპიონაჟის შედეგად, როდესაც მეორე მხარეს, მესამე მხარეს მიაქვს ჩვენგან ინფორმაცია, ჩვენ შეიძლება არ გქონდეს ამის აღქმა და ტექნიკურმა საშუალებებმაც არ დააფიქსირონ ეს ყველაფერი. ეს საკითხი პრობლემური არის, ალბათ უფრო მეტად თქვენც აღნიშნეთ, რომ გრძნობა იმის, რომ რაღაც ინფორმაცია გავიდა კონკრეტული თქვათ მონაცემებიდან ისე რომ ამაზე არ იყო ნება გაცემული, ალბათ უფრო მეტად ეხება ფინანსურ ორგანიზაციებს, ისეთ ორგანიზაციებს, სადაც ბევრი ადამიანის პერსონალური მონაცემი იყრის თავს. საქართველოში ასეთი შემთხვევები ალბათ მნიშვნელოვნად აღირიცხება, ვიდრე თქვათ ჩვენ პერსონალურ კომპიუტერში თუ კი ვინმე რაიმე ინფორმაციას ან ნებისმიერ სხვა ვირუსს ჩვენ დაუნებურად მას გავრცელებას ხელს შეუწყობთ. ამ შემთხვევაში საქართველო რამდენად არის მაღალი რისკის მატარებელი ქვეყანა, ინტერესი ნაკლები არის იქიდან გამომდინარე შესაძლოა არის რომ არც დიდარი ქვეყანა ვართ და ბევრი თქვათ კომპანია საერთაშორისო არ ხვდება თუ ამის მიუხედავად ჩვენც ვართ მაღალი რისკის მატარებელი სახელმწიფოების რიგებში. საქართველო ერთ-ერთი მაღალი რისკის მატარებელი ქვეყანაა მრავალი ფაქტორის გამო. რასაკვირველია, პირველ რიგში ის რომ ჩვენ ჩრდილოელი მეზობელი ყოველგვარად ცდილობს რომ კიბერსივრცე საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენოს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ თანამედროვე პოლიტიკაში და ჰიბრიდულ აქტივობებში ეკონომიკა და ბიზნესი ერთ-ერთ სერიოზულ არეალს წარმოადგენს, ეკონომიკაზე თავდასხმა და თქვათ იგივე კრიტიკული ინფრასტრუქტურის მოშლა. ამას გარდა ჰაკერები და კიბერკრიმინალები არასდროს არ დაგიდევენ ვის ქსელებს ესხმიან თავს. მათთვის მთავარია სისუსტე. ისინი მისდევენ სისუსტეს და მიღებულ მონაცემებს შემდგომ იყენებენ ყიდიან ძალიან ჩვეულებრივ ონლაინ ბირჟებზე, დარკნეტში და ასე შემდგომ. რაც შეეხება სისუსტეებს, თავისთავად ცხადია, საქართველოში მრავალი ფაქტორი განაპირობებს ქსელების სისუსტეს. პირველი ეს არის ის, რომ კიბერუსაფრთხოების შემეცნება, ცნობიერება თავისთავად მაღალი არ არის და შესაბამისად ბიზნესები ნაკლებად ცდილობენ, ნაკლებად აცნობიერებენ ფინანსების ჩადებას კიბერუსაფრთხოებაში. სულ რამდენიმე წელია ჩვენთან რაც აქტუალური გახდა კიბერუსაფრთხოების თემატიკა. მეორე ის გახლავთ, რომ სწრაფი კომპიუტერიზაცია მიმდინარეობს პროცესებისა საქართველოში და უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიზნესების და სახელმწიფო სტრუქტურების დიდი ნაწილიც პროცესებს, ბიზნეს პროცესებს უკვე აწარმოებენ ონლაინ. შესაბამისი დაცვა ამას ყოველთვის თან ვერ სდევს, თუნდაც ადამიანური რესურსის დონეზე ვერ ასწრებს, თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ბიზნესის ძირითადი ორიენტირი მაინც მოგებაა და კიბერუსაფრთხოება თუ კი ტექნიკურ ჭრილში ავიღებ საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა და შემდგომი და არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორი, მე ამის დამადასტურებლად გარკვეულ ციფრებსაც მოვიყვან, გახლავთ ის, რომ კიბერუსაფრთხოებაში ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია აკისრია მომხმარებელს. რაც არ უნდა ტექნიკური საშუალებით აღჭურვოს დამფუძნებელმა ან შესაბამისმა უწყებამ საკუთარი ქსელები, მომხმარებლის ერთ შეცდომას შეუძლია მილიონობით ზარალი მიაყენოს კომპანიას. როგორ შეიძლება ამისგან თავის დაზღვევა მომხმარებლების ინფორმირებულობის გაზრდა ელემენტარულად, როდესაც უცხო ფაილების გახსნისადმი მიდრეკილება ძალიან ავტომატური ხდება ხშირ შემთხვევაში, ან ზოგჯერ შესაძლოა ისეთ ვებგვერდზე გადასვლამ გამოიწვიოს ვირუსის გავრცელება კომპიუტერში და როდესაც სამსახურზე გვაქვს საუბარი მთლიანად ქსელში, რომელიც ხშირად ქსელურ თქვათ მოწყობილობას წარმოადგენს ხოლმე, რა ინფორმაცია საჭიროებენ ეს ადამიანები და ვინ შეიძლება უზრუნველყოს? როდესაც ნებისმიერი მომხმარებელი ისე იქნება ინფორმირებული, როგორც თქვენ ბრძანდებით, მაშინ ასეთი შემთხვევები უკვე შედარებით ნაკლები იქნება. თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ საფრთხის შემცველი, თუ კი მომხმარებლის შეცდომაზეა საუბარი, გახლავთ ლინკზე გადასვლა, გახლავთ ფაილის ჩამოტვირთვა და ზოგადად აი ამ რისკების 80-90% მოდის ისეთ თაღლითობის ისეთ ფორმაზე, როგორც არის ფიშინგი და რომელიც ემყარება ტექნოლოგიას, როდესაც ცდილობენ გარკვეული ესეთი საინტერესო მეილით, საინტერესო ინფორმაციის შემცველი მეილით მოახდინონ თქვენი კომპიუტერის ინფიცირება. ცხადია, არამც და არამც არ შეიძლება არც ლინკზე გადასვლა, არც ჩამოტვირთვა, ეს ყველა მიცის ერთი შეხედვით, მაგრამ არ არსებობს სწორედ ის ავტომატიზირებული ჩვევა, ის გაცნობიერებული ჩვევა იმისა, რომ ასეთ მეილზე არ მოვახდინოთ რეაგირება. არა და შედეგები ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულია. მსოფლიოში მაგალითად არსებობს სტატისტიკა, რომ სწორედ აი ასეთი ინციდენტების 70%-ზე მეტი ფიშინგ ტექნოლოგიაზე მოდის ერთი და ფიშინგ ტექნოლოგია და ამ ტიპის მონაცემთა გაჟონვა, ამ ტიპის რისკიდან მონაცემთა გაჟონვა იწვევს არა მხოლოდ ფინანსურ ზარალს, არამედ უზარმაზარ რეპუტაციულ რისკებსაც, რის გამოც რასაკვირველია უკვე ბიზნესები ერიდებიან გაახმოვან
გაუვანონ, სხვასაც გაუზიარონ თავისი გამოცდილება, რომ მათ განიცადეს კიბერშეტევა. რადგან დადგენილია, რომ ფიშინგის გაცხადების შემთხვევაში კლიენტების 10-15% ტოვებს ბიზნესს, იმიტომ რომ ნაკლებად რესპექტაბელურად ითვლება. ცხადია, ეს უფრო მეტად სტერეოტიპია, მაგრამ ბიზნესი ხშირად არის დამოკიდებული აი ამ ტიპის განწყობებზე თავისთავად. მით უმეტეს, როდესაც საბანკო სექტორს ეხება ეს ყველაფერი და ჩვენ მქონდა ამის სამწუხარო მაგალითები, თქვა საქართველოშიც იყო გარკვეული ინციდენტი, მოდით გავახმაურებთ ბიზნესის დასახელებას, კი ბატონო, ესე იგი ერთ-ერთი კონტრაქტორის მეილი იქნა გატეხილი, საკმაოდ მსხვილი ორგანიზაციის, საიდანაც ფიშინგ წერილები გავრცელდა ერთ-ერთი ფინანსური ინსტიტუტის ბიზნეს ქსელში, რამაც გამოიწვია სადღაც ათასობით უცხოური ვალუტაში თუ გადავთვლით ზარალი. ეს არის მიზანმიმართული ფიშინგი, თავად ეს ფიშინგის ტექნოლოგიებიც იხვეწება, თუ თავიდან იყო ისე რომ ჩვეულებრივ სარეკლამო წერილს შეიძლება მალვე არის მოხოლოდა და ნუ რაღაც მცირე თქვათ ალბათობა იყო იმისა რომ ვინმე ამ მეილს გახსნიდა, დღეს უკვე სწავლობენ სოციალური ინჟინერიის თვალსაზრისით ზუსტ ინტერესს და იმდენად ნაცნობი მეილიდან შეიძლება მოვიდეს. ნაცნობი მეილიდან შეიძლება მოვიდეს, ნაცნობი სერვერიდან შეიძლება მოვიდეს და იმდენად მისადაგებული შეიძლება იყოს თქვენს ინტერესებზე რომ ვერ გაუძლოთ ცდუნებას თქვათ და ძალიან ხშირია სხვადასხვა შემთხვევა, როდესაც ვენდორსა და მომხმარებელს შორის მიმოწერაში ჯდება მესამე პირი, ამ შემთხვევაში ჰაკერი და აი ამ მიმოცვლაში შეუცვლის ხოლმე ანგარიშის ნომერს და თანხები ირიცხება უკვე ჰაკერის ანგარიშზე. ცხადია, აღიძვრება ხოლმე სისხლის სამართლის საქმე, სამართალდამცავების რეაგირება. თავის დაცვის რა შესაძლებლობა და მექანიზმი არსებობს? თუ ტექნიკურ მექანიზმებს ერთი წუთით გვერდზე გადავდეთ, რადგან ეს მეტნაკლებად შესაძლებელია, მეორე მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მომხმარებლის ცნობიერების ამაღლება, ტრენინგები, მუდმივი სავარჯიშოები, რისი გამოცდილებაც საქართველოში ნაკლებია, სხვადასხვა ტექნოპარკი ატარებს ხოლმე ძალიან საინტერესო კიბერუსაფრთხოების პრაქტიკულ ტრენინგებსაც, ასევე არსებობს რამდენიმე კერძო სტრუქტურა, რომელიც ამით არის დაკავებული, მაგრამ არ არის ჯერჯერობით თქვათ იმდენად პოპულარული ჩვენში, რომ აი ყველა ბიზნესი პრობლემის აღქმის პრობლემა არის. სწორედ აქედან გამომდინარე, არის თუ არა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა 2019 წლისათვის და მეორეს მხრივ ეგრეთ წოდებული data break-ის ტენდენციები როგორი გვაქვს წელს, აი რას ველოდებით თქვენი პროგნოზი ამ ბაზარზე არსებული მდგომარეობა რისი თქმის საშუალება სხვა წლებს? უკანასკნელი ტრენდი ის გახლავთ, რომ თუ კი აქამდე საფინანსო სექტორი იყო თავდასხმის ყველაზე სერიოზული ობიექტი, დღესდღეობით დარკნეტში ფასი აწეულია ჯანმრთელობის დაცვის ინფორმაციაზე, სადაზღვეო ბიზნესიდან გასულ ინფორმაციაზე, რადგან მიუხედავად იმისა, რომ საფინანსო სექტორზე თავდასხმა მყისიერ ფინანსურ შედეგს იძლევა ჰაკერისთვის, ეს შედარებით ადვილად მიდევნებადია, რადგან როდესაც ფულს კარგავთ, ადამიანი მიეჩვია უკვე, რომ თავის ანგარიშებზე უნდა აკონტროლოს, თქვათ, არაავტორიზებული გადარიცხვები, მაგრამ თუ კი სადაზღვეო კომპანიიდან ან სამედიცინო ჩანაწერებიდან მოიპარავენ თქვენს პირად მონაცემებს და გაყიდიან დარკნეტში, ეს საკმაოდ ძვირად ფასობს, თქვენ შეიძლება ვერასდროს მიხვდეთ ამას, თუ კი შემდგომ თაღლითური გზით არ იქნა გამოყენებული თქვენი ID, ან თქვათ თქვენი ჯანმრთელობის შესახებ მონაცემები, სოციალური ნომერი ან სხვა და ამაზე შემდგომ თქვენთან სამართალდამცავმა ორგანოებმა არ დაამყარეს კონტაქტი სამართალდამცავი სისტემის ჭრილში, ვთქვათ. ამიტომ ესენი ძვირად ფასი, ეს იქნება ერთი ტენდენცია, ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე საგნების ინტერნეტი, დღესდღეობით ინტერნეტიზებულია ყველაფერი მსოფლიოში, მათ შორის ჩვენი სახლიც, ხო, სმარტ-მაცივრები არსებობს, ნუ აღარ ვამბობ უკვე სმარტფონზე და ამ შემდგომ ექსპერტები გვეუბნებიან, რომ ამ მიმართულებით იქნება სერიოზული შეტევები და ისევ და ისევ შეტევის ვექტორს, ერთ-ერთ მნიშვნელოვან ვექტორს დაიჭერს, დაიკავებს ფიშინგი, როგორც მოგახსენეთ, ელექტრონულ პოსტაზე თაღლითობა და ეს იქნება უკვე უფრო მეტად მიზანმიმართული, უფრო ძნელად ამოსაცნობი, რადგან ეს პირველადი ინდიკატორები, ვთქვათ, ყველა მიცის, რომ როდესაც გვთავაზობენ, რომ ლატარიაში მოიგეთ 2 მილიონი, ნუ აქ არ უნდა გადავაგზავნოთ ჩვენი ID ეს გასაგებია. რომელიმე აფრიკული ქვეყნის მეფე როცა უნდა გავაწეთროთ თანხა და ასე შემდეგ, ეს გასაგებია, ეს უკვე ვიცით, გავიარეთ, ეს მით უმეტეს ახალ თაობას არ ეშლება, ჩვენს შვილებს და ვთქვათ, ეხლა ვინც მოდის ბიზნესში ამ თაობას, მაგრამ არსებობს მიზანმიმართული ფიშინგის მაგალითები, აი სიუჟეტში იყო მაგალითად წარმოდგენილი, თუნდაც იგივე პოლიტიკოსებთან დაკავშირებით. ხო, თქვენ წარმოიდგინეთ, მიზანმიმართული ფიშინგის წერილებით მოხდა ყველა დიდი პოლიტიკური სკანდალი, კიბერსკანდალი 2015 წლიდან გნებავთ ეს დემოკრატიული პარტიის ამერიკულ შეერთებულ შტატებში სერვერებიდან რუსების მიერ გატაცებული ინფორმაცია, გნებავთ ბუნდესტაგის სერვერებიდან გადაცებული, ყველა იყო ფიშინგის შედეგი და აქ მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ ფიშინგი მარტო ესეთ
ანუ საფინანსო სფეროზე არ ვრცელდება, ან თქვა სადაზღვევო სფეროზე, ბიზნეს ქსელის ინფიცირებამ შესაძლებელია ინდუსტრიაში კინეტიკური შედეგი გამოიწვიოს და უკვე ინდუსტრიული ქსელის გაჩერება მოახდინოს. მარტივად რომ ვთქვათ, შეიძლება ბიუროს რომელიღაც თანამშრომლის ქსელიდან, კომპიუტერიდან ინფექცია მოხდეს საწარმოო პროცესების მართველ სისტემაში და შეაჩეროს ინდუსტრიული პროცესი, რაც მილიონობით ზარალს და შესაძლებელია კინეტიკურ ზარალსაც იწვევდეს. შეიძლება ხშირად ადარებენ ხოლმე ატომურ ომს, თუ კი კიბერ ომის თქვათ საფრთხე იარსებს, მაშინ როდესაც თან ჩუმად რეალურად, ანუ არა ისეთი აგრესიული ფორმით, მაგრამ ეს მსოფლიოში მუდმივი გამოწვევა. საქართველოს რამდენად არის სამხრივ დაცული ქვეყანა სახელმწიფო სტრუქტურებზე? 2008 წლის მაგალითზე ძალიან ბევრი მძიმე, თქვათ, კონკრეტული შემთხვევა ქონდა, მაგრამ წლები გავიდა, რიგ შემთხვევებში, მათ შორის სახელმწიფო უწყებების მხრიდან საჯაროდ თუ არა, თქვათ, ასეთი აქტიური კომუნიკაციით იყო აღნიშნული, რომ გარკვეული პროცესები ამ მიმართულებით წავიდა და წინ გადავდგით დაბიჯები. რამდენად შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად ამ მიმართულებით, რომ კიბერთავდასხმებისგან დღეს საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურები არის დაცული? ძალიან კარგი შეკითხვაა. მოდით რამოდენიმე ისეთი აქსიომატური ჭეშმარიტება მოვიყვანოთ ექსპერტების დასკვნები, რაც გახლავთ. პირველი ის, რომ კიბერსივრცეში მშვიდობა არასდროს არ არსებობს და მუდმივად რაღაც პროცესი მიდის, ომია თუ მშვიდობა იქ ყოველთვის რაღაც ხდება. ერთი საკითხი აუცილებლად. მეორე საკითხი ის გახლავთ, რომ თუ კი ასეთ ძლიერ შეტევებს ექვემდებარება მერიოტის ქსელი, ექვემდებარება იაპონიის ზ-ტექნოლოგიური საფონდო ბირჟები, ამის ეშინია ამერიკის შეერთებულ შტატებს, გერმანიას, როგორ შეიძლება საქართველოს ამ მხრივ მშვიდად იყოს, თუმცა სასიამოვნო და კარგი ამ ყველაფერში ის არის, რომ საქართველოს კიბერუსაფრთხოების სფეროში უკანასკნელი ადგილი არ უკავია, თუნდაც ჩვენ რეგიონში საკმაოდ წარმატებული და საკმაოდ კარგი იმიჯი გვაქვს ამ თვალსაზრისით, რაც რეალურ ფაქტებს ემყარება. მაგრამ კიბერსივრცე იმდენად სწრაფად ცვალებადი და სწრაფად მზარდი რაღაც არის, რომ თავად აი ამ 10 წელიწადში, რაც თვითონ სიტყვა კიბერი დამკვიდრდა, უკვე რამდენი ეტაპი გაიარა თავდასხმამ, რამდენი ტრანსფორმაცია და შესაბამისად ამას უნდა მივადევნოთ დაცვის საშუალებებიც, ხო? კრიმინალები ყოველთვის ერთი ნაბიჯით წინ არიან, რადგან მათ აქვთ განზრახვა, რა უნდა გააკეთონ. ჩვენ მხოლოდ კვალდაკვალ უნდა მივდიოთ და გავანეიტრალოთ ეს შედეგები. აი წელს საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ წელს უნდა შევიდეს ახალი სტრატეგია, ჩვენი ეროვნული კიბერუსაფრთხოების სტრატეგია, ჩართული ვართ ამ სამუშაოებში სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელობით, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება, რომ აი ამ სტრატეგიამ ბიზნესის ინტეგრირებაც მოახდინოს კიბერუსაფრთხოების ერთიან სისტემაში. დღესდღეობით საქართველოს კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭიროებს შესაბამის დაცვას, შესაბამისი სტანდარტით, მოიცავს მხოლოდ სახელმწიფო უწყებებს და ძალიან მცირე ნაწილს ინდუსტრიისა, ვთქვათ. და რეალურად რომ ავიღოთ, სახელმწიფოს თავისთავად დასაცავი არაფერი არ აქვს, მაგრამ ბიზნეს სექტორის სერიოზულ წარმომადგენელზე თავდასხმამ შესაძლებელია გამოიწვიოს სახელმწიფოს ჩამოსვლა, იმიტომ რომ აი სიუჟეტშიც კარგად ჭამდა, იგივე მერიოტის აქციები ამის შემდგომ 5%-ით გაიაფთა, ხო? ეხლა საქართველოში სულ რამდენიმე ბიზნესია ისეთი, რომელზედაც დგას სახელმწიფო, ახალი დემოკრატია ვართ, ახალი ბიზნეს ქვეყანა ვართ და შესაბამისად თუ მათ დაცვაში სახელმწიფო არ შეიტანს გარკვეულწლის, თუნდაც დახმარების სახით, შეიძლება ფული ბიზნესს უფრო მეტი ჰქონდეს, მაგრამ იგივე რეგულაციები, ინფორმაციები, აი ეს ტრენინგები, რასაც თუნდაც იგივე ჩვენი ინოვაციების სააგენტო ადარებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან როგორც მოგახსენეთ, თუ კი ცნობიერება არ იქნა პირველი ტოპ მენეჯმენტის დონეზე, სიტუაციური ცნობიერება, რომ რასთან გვაქვს საქმე და რა რისკებია კიბერში და რომ კიბერი ზუსტად ისეთივე შემადგენელი ნაწილია უსაფრთხოებისა, როგორც უსაფრთხოების და რისკების სხვა მომენტები და მეორე ჩვეულებრივი მომხმარებლების ინფორმირება და ტრენინგები, რომელიც უნდა დაიწყოს სკოლიდან. ავსტრიაში მაგალითად საბავშვო ბაღიდან იწყება და ბავშვი 3-4 წლიდან ითვისებს, რადგან როდისა აქვს ბავშვს პირველად შეხება კომპიუტერთან, ხო? ჩვენთან 0-ვან კლასში უკვე აძლევენ ლეპტოპს, ხო? შესაბამისად უკვე იწყებს ცხოვრებას ინტერნეტში, ნუ აღარ ვამბობ ტელეფონების გავრცელებულ თემატიკაზე და რა თქმა უნდა ამ რისკებს როგორც საგზაო მოძრაობის წესებს ვსწავლობთ იმ წუთიდან, რა წუთიდანაც გზაზე გადასვლას ვიწყებთ, დაახლოებით ასევე უნდა ვიცოდეთ კიბერჰიგიენა. უნდა ვიცოდეთ როგორ მოვეხმაროთ და როგორ დავიცვათ თავი პირადი ინფორმაციის შესაბამისად გადინებისაგან არასასურველი მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ანდრო. საინტერესო მიმოხილვისათვის ანდრო გოცირიძის კიბერუსაფრთხოების ექსპერტს მასპინძლობდით საქმე ინდირის ეთერში.